Ilam Ștobisa, Sakartvelo dges 28 decembrie uqurebt kurier 8 saatze. Khmauryanis khdomis Molodinshi, Tbilisi Sakrebuloshi dges Kakhi Kaladze seuldebian. Dedakhalakis meri Sakrebulos tsevrobs gasuli tslis sakmianobis shesakhep angaris chaabarebs. Amastan ertad zaradgens momavali tslis biudjetsats. Tbilisis mertan shesakhodrat damtsvave shekitkhobis dasasmelat emzadeba opozitsia. Aktsenti dziritadat khalakis satransporto politikaze, satsobebsa da usaptkhoebaze gaketeba. Kitkhvebi ikneba Vakis parkis tragediastan dakavshirebitats. Da, rătcam am unde mai interesant. Rătcheba, Vakis Parkis tragedies, să câte trei. Un taurăsii problemă, răzet mărma pasuchi unde gasa sesaris. Aristuara calaki usaptxoda, ciu realurat usaptxo bis politica. Saduart da Vakis Parkis gada Vakis Parkis tragedies şemdek. Sertot talian beurkit xoaze da ugrob da pasuchi gasa. Cemde sa transporta politica răz. Xuela meori adamians dres. Atsuhabs municipaluri transport. Tava de calakis meriki sakrebuloshi mishlamde ertsi dghit adre atskhadebs rom calakis stabilurat vitardeba da am protsesistvis kheli sheshlas veravin shezlebs. Protseduris mikhedvit angarishis tsardgenis shemdeg sakrebulo Tbilisis 2023 tslis byudzhetis damtkitsebas sheezdeba. Umralesobashi atskhadeben rom 700 milionian byudzhetshi asakhulia qvela prioritetuli mimartuleba da kharjebi dabalansebulia. Opozitsia mis mkhardajeras arapirebs. Sakrebuloshi, atkoma unda, qovel tsels khdeba, chemi misvla da saubrobt imaze, ras vapirebt momdevno tslis ganmavobashi, rogor mokhteba byudzhetis gankargva, ra proyektebi ikneba ganxortsielebuli, khalaki agzelebs ganvitarebas, khalaki agzelebs aghmsheneblobas da vertserti natsi, vertserti ასე ვთქვათ, ადამიანი, ვისაც აქვს სურვილი, რომ ქვეყანაში იყოს არასტაბილური მდგომარეობა, ქვეყანაში არ იყოს მშვიდობა, ვერ შეძლებს იმას, რომ შეაჩეროს ის პროექტები, რომელიც მიმართულია თბილისის და თბილისელების კეთილდღეობისკენ. Საკრებულოს ხდომაზე თბილისის მერი წარმოადგენს ანგარიშს 2022 წლის შესრულებული სამუშაოების შესახებ. Ფიქრობ რომ ძალიან საინტერესო ანგარიშით წარდგება იქ და რა თქმა უნდა საკრებულოს წევრებს ექნება შესაძლებლობა მოისმინონ ასევე ყველა კითხვაზე პასუხი. Ასევე განვიხილავთ 2023 წლის ბიუჯეტს. Ბიუჯეტი არის მნიშვნელოვნად და მაქსიმალურად შეჯერებული. Opoziția Salome Zurabishvili, Sklav Mihail Saakashvili, შეწყალებისკენ მოუწოდებს მათი განმარტებით საქართველოს პრეზიდენტის მხრიდან ამ მიმართულებით გადადგმული ნაბიჯი ქვეყანაში დეპოლარიზაციას ხელს შეუწყობს. Ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ სასამართლო პოლიტიზირებულია და სამართლიანობის აღდგენის მნიშვნელოვანი ბერკეტი სწორედ მეხუთე პრეზიდენტის ხელშია. Salome Zurabishvilisგან გადადგმული სწორი ნაბიჯი ნამდვილად გადაჭარვების გარეშე დეპოლარიზაციას გამოიწვევს ეს სასახათო. სასახათოა. ამიტომაც ეშინია ქართულ ოცნებას მოუწევს ამ კონკრეტულ პროცესებთან მიმართებაში პოზიციის გამოვლენა. ამიტომ რომ ამას ელოდება არა მარტო ქართული საზოგადოება, ამას ელოდება საერთაშორისო საზოგადოება. სასამართლო არ გვყავს ჩვენ, სასამართლო არ აგვაქვს. ეს კლანი მართავს, ამას კლანის ინტერესია დამორჩილებული სასამართლო. გადაწყვეტილება არის პოლიტიკური და ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ბიძინა ივანიშვილმა. ამიტომ მე არ მაქვს მოლოდინი რომ ბიძინა ივანიშვილი გაუშვებს სააკაშვილს, ამიტომ ეს უნდა გააკეთოს სალომე ზურაბიშვილმა, თუ უნდა რომ რაიმე პოზიტიური როლი შეასრულოს. Საკუთარი არგუმენტები აქვს ამ მიმართულებით მართველ გუნდს. ქართულ ოცნებაში თვლიან, რომ თუ პრეზიდენტი სააკაშვილს შეიწყალებს, მას გაუჭირდება აუხსნა საზოგადოებას, თუ რატომ შეიცვალა პოზიცია. ქართულ ოცნების წარმომადგენლები სალომე ზურაბიშვილის გაკეთებულ განცხადებებს იხსენებენ და ვარაუდობენ, რომ ის ყოფილ პრეზიდენტს არ შეიწყალებს. მათი განმარტებით, მსჯავრდებული პრეზიდენტისთვის წარდგენილი ბრალდებების საფუძველზე ნებისმიერ პირველ პირს გაუჭირდებოდა მსგავსი გადაწყვეტილების მიღება. Საკმაოდ სოლიდური თანხის მოპარვა გაფლანგვა და თუნდაც საზღვრის უკანონო გადმოკვეთა ამ რეალობაში,
მემგონი რომ ნებისმიერი პრეზიდენტი იქნება სალომე ზურაბიშვილი თუ ნებისმიერი მის ადგილას სხვა ადამიანი მის ადგილას ყოფი ადამიანი ვერანაირად ვერ გადადგავდა იმ ნაბიჯს რომელიც უპირისპირდება საზოგადოების უდიდესი ნაწილის პოზიციას პრეზიდენტის განცხადება როდესაც მან ბრძანა რომ ის არაპირებდა სააკაშვილის შეწყალებას იყო აბსოლუტურად არგუმენტირებული და მართებული გადაწყვეტილება და მას შემდეგ არაფერი შეცვლილა. Არც ერთი არგუმენტი არ შეცვლილა, რომელზე დაყრდნობითაც შეიძლება ვივარაუდოთ, რომ პრეზიდენტმა შეიძლება შეცვალოს თავის გადაწყვეტილება. Ასე დროს ბუნებრივია, თუკი პრეზიდენტის სხვაგვარი განცხობის აღმოჩნდა, მე მგონი რომ ძალიან გაუჭირდება მათ შორის საზოგადოებისთვის იმის ახსნა, რატომ შეიცვალა ამ პოზიცია. Arasul Tsonis trafficking-ის ფაქტზე დაკავებულ მამაკაც სახკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. Გამოძიების ინფორმაციით ბრალდებული სარგებლის მიღების მიზნით 12 წლის მოზარდ შრომით ექსპლუატაციას უწევდა. Მუქარითა და ფსიქოლოგიური ზეწოლით აიძულებდა ბავშვს თბილისის ქუჩებში მოწყალების მოთხოვნასა და სხვადასხვა წვრილმანი ნივთების ქურდობას. Შეგროვილი თანხას კი თავად განკარგავდა. Დანაშაული საკმაოდ ხანგრძლივ პატიმრობას ითვალისწინებს. Ბრალდებული მუქარით და ფსიქოლოგიური ზეწოლით დაზარალებულს აიძულებდა თბილისის ქუჩებში მოწყალების მოთხოვნას და სხვადასხვა წვრილმანი ნივთების ქურდობას. Აღნიშნული შედეგად შეგროვილ თანხას კი თავისი შეხედულებისამებრ განკარგავდა. Მას ბრალდება არასრულწლოვანის მიმართ ჩადენილი ტრაფიკინგის ფაქტზე წარადგინა, რაც სასჯელის სახით და ზომად 14-დან 17 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Прокуратури შუამდგომლობის საფუძველზე თბილისის საქალაქო სასამართლომ ბრალდებულს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. Სვარჯამიაში მომხდარი მკვლელობის არსებითი განხილვა იმართება დღეს თბილისის რაიონულ სასამართლოში, გამოიკითხებიან ბრალდების მხარის მოწმეები. Დანაშაულზე სამართალ წარმოება ორადაა გაყოფილი, 8 ბრალდებულთაგან 5-ს გამოძიება ცრუჩვენების მიცემასა და დანაშაულის შეუტყობინებლობას ედავება. Ერთ-ერთი დაკავებულის ადვოკატის თქმით, რომლის დაცვის ქვეშ მყოფსაც ჯგუფურ ხულიგნობას ედავებიან, იმედოვნებს, რომ მოწმეების სიმართლეს ეტყვიან და გიორგი კუჭავა საბოლოოდ გამართლდება. 20 წლის მირიან კუკავა დაბადების დღის წვეულებაზე ზაფხულში მოკლეს. Გრძელდება სისხლის სამართლის საქმის განხილვა მცხეთის რაიონულ სასამართლოში გიორგი კუჭაველის და სხვათა მიმართ. მიმდინარეობს ბრალდების მხარის მტკიცებულებების გამოკვლევა. იკითხებიან მოწმეები. გიორგი კუჭაველს ედავებიან ხულიგნობას, ჩადენილს წინასწარი შეთანხმების ჯგუფის მიერ. ველოდებით, რომ მოწმეები მისცემენ ისეთ ჩვენებებს, უფრო სწორად იტყვიან სიმართლეს, რომლითაც დადასტურდება, რომ გიორგი კუჭაველი ამ ჯგუფში არ მონაწილეობდა, უფრო სწორად მონაწილეობდა, ოღონდ არა მოჩხუბრის როლში, არამედ გამშველებელი იყო. Გვიანღამით ოკუპანტებმა მორგის შეტევა მიიტანეს ხერსონზე. Ბოლო ინფორმაციით დაბომბილია საავადმყოფო სამშობიარო განყოფილება. Უკრაინულ მედიაში წერენ, რომ არავინ დაშავებულა, თუმცა შენობაში 5 პაციენტი იმყოფებოდა. დაბომბეს ადგილი, სადაც დღეს 2 ბავშვი დაიბადა. Შეტევამდე ექიმებმა საკეისრო კვეთის გაკეთება მოახერხეს, წერს პრეზიდენტის ოფისის ხელმძღვანელის მოადგილე კირილო ტიმოშენკო. უკრაინელების მიერ ახლად გათავისუფლებულ ჩორნობაევკაში პოლიციამ 18 მოკლული ადამიანის ცხედარი აღმოაჩინა. Paralelurat gairom gamoqveqna ganakhlebuli monatsemi sadat tseria rom Rusetis soms Ukrainashi 6884 mshvidobiani mokhalakhelis khapla dashefuta raudenoba ki 11000 sakhtsqs. Რუსეთი დასავლეთის მიერ დადგენილ ფასებში ნავთობის მიწოდებას კრძალავს. Შესაბამის განკარგულებას ხელი ვლადიმერ პუტინმა უკვე მოაწერა. დოკუმენტის მიხედვით 1 თებერვლიდან 1 ივლისამდე აკრძალულია ნავთობის ექსპორტი რუსეთიდან უცხოური კომპანიებისა და მოქალაქეებისთვის, თუ კონტრაქტი ფიქსირებულ მაქსიმალურ ფასს ითვალისწინებს. განკარგულება ეხება ნავთობპროდუქტებსაც, თუმცა მთავრობამ აკრძალვის თარიღი ცალკე უნდა გამოაცხადოს. პუტინის ეს შეზღუდვა დასავლეთის ქვეყნების მიერ რუსულ ნავთობზე გამოცხადებული ემბარგოს საპასუხო ქმედებაა. ამისა დიდი შვიდეულის ქვეყნებმა ევროკავშირმა და ავსტრალიამ რუსული ნავთობის მაქსიმალური ფასი ბარელზე $60 განსაზღვრა. Და კვლავ საქართველო, სადაც წინა საახალწლო ღონისძიებები აქტიურად მიმდინარეობს. კონცერტითა და ფერვერკით დღე ამჯერად სიღნაღში დასრულდა. სტუმრების მუსიკალურ განწყობაზე ჯგუფები მიქსტურა და ურსაზრუნავდნენ. საღამოს ქალაქის მთავარ მოედანზე ნაძვის ხე საზეიმო სიღნაღის მერმა ანთო. ილუმინაციებითა და დეკორაციებითაა განათებული ცენტრალური ქუჩებიც. მთელი დღის განმავლობაში ქალაქის ცენტრში არაერთი კულტურული შემეცნებითი და გასართობი აქტივობები გაიმართა. მოეწყო საშობაო ბაზრობა. საახალწლო ზეიმი სიღნაღში პრემიერ-მინისტრ ინიციატივით მთელი ქვეყნის მასშტაბით გამართული ახალი წლის დღეების ნაწილია.
ძალიან კარგად ორგანიზებული არის და წინსვლა არის ეს ქალაქისთვის და ძალიან კარგი არის, რა თქმა უნდა, მოსახლეობისთვის, სოფლებისთვის. ახალწლო განწყობა უფრო მაღალი არის და ვულოცავ სრულიად საქართველოს და სიღნაღს ახალწელს, დამდეგ შობას. გამარჯვებული განწყობა და ბევრი ხალხი მოვიდა და გილოცავ დამდეგ შობა ახალწელს. პირველად ვარ სიღნაღში და ისე მომწონს ეს ქალაქი და ისეთი საოცარი ხალხი და გარემოა, რომ ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში სიღნაღს. Საჩხერეში კი რკინიგზის მოედანზე გაიმართა სხვადასხვა საახალწლო ღონისძიება. სპეციალურად მოწყობილ სახლებში ადგილობრივმა მეწარმეებმა თავიანთი ნაწარმი გამოფინეს. განსაკუთრებული აქცენტი ბავშვებზე გაკეთდა. გაიმართა მოსიარულე ორკესტრის შოუ და სახლდნენ სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვებულებიც. დღის ბოლოს გამართულ კონცერტში აჩიკო ნიჟარაძემ და დავით მაზანაშვილის ბენდმა მიიღეს მონაწილეობა. დღის კულმინაცია ფეერვერკი იყო. Ძალიან კარგად არის შერჩეული გარემო, ასევე საინტერესო გასართობებიც არის და რაც საკმაოდ კარგად ქმნის საახალწლო განწყობას. ასევე საინტერესო სიმღერები იყო, ყველაფერი საკმაოდ კარგი იყო და მომეწონა. ერთად ვიმღერეთ, მოვეფერეთ ერთმანეთს, მიულოცეთ, სურათებიც გადავიღეთ ბევრი და რაღაცა ისეთ ბედნიერი კონცერტი გამოგვივიდა. ვულოცავ მთელ საქართველოს ახალწელს, ნავალს დაესწრონ, ბედნიერა, ჯანმრთელა და შვიდობა ყოფილიყოს მთელ საქართველოში. ეს იყო დღეს კურიერის პირველი გამოშვება. მე 9-მდე უნდა დაგემშვიდობოთ დროებით.